am ქვეყანაში სულ ორი 17 მაისი ჩატარდა 17 მაისი არის ჰომოფობიისა და ტრანსფობიის წინააღმდეგ ბრძოლის საერთაშორისო დღე ამ ქვეყანაში ჩატარდა სულ ორი 17 მაისი პირველი ეს იყო 2012 წელს და მეორე 2013 წელს ორივე 17 მაისი იქნა ფიზიკური ძალის გამოყენებით დაშლილი მეორე შემთხვევაში უფრო მასშტაბური სახე ჰქონდა თუმცა ასევე პირველი 17 მაისის 2012 წლის 17 მაისის მონაწილეებსაც მიაყენეს სიტყვი არის შეურაცხყოფა და მათ არ მისცეს მსვლელობის გაგრძელების შესაძლებლობა ამასთან დაკავშირებით სტრასბურგის ადამიანის უფლებათა ევროპულმა სასამართლომ რამდენიმე დღის წინ მიიღო გადაწყვეტილება და ამ გადაწყვეტილებით საქართველოს სტრასბურგის სასამართლომ განაცხადა რომ საქართველოს დაარღვია ევროპული კონვენციის მესამე მუხლი რომელიც კრძალავს არაადამიანურ მოპყრობას და ასევე ევროპული კონვენციის მე-11 მუხლი რომელიც იცავს შეკრების თავისუფლებას დღეს ჩემი აქ მოსვლის მიზანი არის ის რომ ფართო საზოგადოებას გავაცნოთ ის მესიჯები რაც წერია სტრასბურგის ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს გადაწყვეტილებაში ის რომ მათ შორის უმცირესობების გამოხატვის თავისუფლება დემოკრატიულ საზოგადოებაში უნდა იყოს დაცული და უმრავლესობას არ უნდა ქონდეს იმის შესაძლებლობა რომ უმცირესობას წარმოადგენს უთხრას უარი მათი შეხედულებების საჯაროდ გამოხატვასთან დაკავშირებით ჩვენი ამ შეკრების მიზანი არის ის რომ მესამე 17 მაის ჰომოფობიისა და ტრანსფობიის წინააღმდეგ ბრძოლის მესამე დღეს ჩვენ სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილებით საზოგადოებას მივაწოდოთ ინფორმაცია რომ მათ შორის უმცირესობის წარმომადგენლებს LGBT ჯგუფის წარმომადგენლებს აქვთ გამოხატვის თავისუფლება და ვიბრძოლოთ მათ გამოხატვის თავისუფლებისთვის გიორგი ის ფორმა გოსტოდ ის გარემოებები რა გარემოებები შეიძლება დევანდელი აქცია ტარდება ხო ამ პოლიციელი რაღაც ამდენიმე ბარიერი არსებობდა ორი ეს იმაზე მიანიშნებს რომ რეალურად ამ ჯგუფის LGBT ჯგუფის წარმომადგენელთა უფლებები და მათი უფლებადამცველთა უსაფრთხოება არ არის დაცული და ჩვენ შეგვიძლია თამამად ვისაუბროთ თავრობის გადადგომაზე, თამამად ვაკრიტიკოთ თავრობა, მაგრამ ჩვენ არ ვართ დაცული იმისგან, რომ როდესაც საუბრობთ LGBT პირთა უფლებებზე ამის გამო ვინმე ქვას არ გვესურის და ვინმე ფიზიკურად არ გაგვისწორდება და პოლიციელთა ეს რაოდენობა სწორედ ამ ფაქტზე და ამ გარემოებაზე მეტყველებს